ამერიკის პრეზიდენტმა ოვალური კაბინეტიდან მიმართვა გააკეთა, რომელიც მიზნად ისახავდა პარალელების გავლებას უკრაინასა და ისრაელში არსებულ კონფლიქტებს შორის. ჯო ბაიდენის განცხადებით ჰამასი და პუტინი განსხვავებულ საფრთხეებს წარმოადგენენ, მაგრამ მათ ეს საერთო აქვთ. ორივეს სურს მეზობელი დემოკრატიის სრული განადგურება. ისრაელისა და უკრაინის წარმატების გარანტია სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ამერიკის ეროვნული უსაფრთხოებისთვის, აღნიშნა ამერიკის პრეზიდენტმა. ბაიდენმა მოუწოდა კონგრესს მიიღონ საჭირო ზომები და დააწესონ დახმარების პაკეტი ორივე ერის მხარდასაჭერად. ისრაელისა და უკრაინის წარმატების მიღწევა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამერიკის ეროვნული უსაფრთხოებისთვის. თუ ჩვენ არ შევაჩერებთ პუტინის მადას ძალაუფლებისა და უკრაინის კონტროლისადმი, ის არ შემოიფარგლება მხოლოდ უკრაინით. მე ვაპირებ კონგრესს გაუგზავნო გადაუდებელი საბიუჯეტო მოთხოვნა ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების საჭიროებების დასაფინანსებლად. ჩვენი კრიტიკული პარტნიორების მხარდაჭერა, მათ შორის ისრაელისა და უკრაინის, არის ჭკვიანური ინვესტიცია, რომელიც გადაიხდის დივიდენდებს ამერიკის უსაფრთხოებისთვის თაობების განმავლობაში.